ეხლა გაჩვენებთ ერთ ადვილ მოძრაობას, რომლის დასრულებული სახე ძალზედ ლამაზია. ვაკეთებთ ფეხით მოძრაობას, ვიწყებთ მარჯვნივ, ჩვენთვის უკვე ნაცნობი ელემენტებით, მიცურებას ვაკეთებთ მარჯვნივ მარჯვენა ფეხით, 1, მარცხნივ მარცხენა ფეხით, 2 და ორი მიცურება მარჯვნივ, 3, 4. ეხლა მარცხნივ ერთი მიცურება, 1, მარჯვნივ, 2 და მარცხნივ ორი მიცურება, 3, 4. ერთი მარჯვნივ, ერთი მარცხნივ, ორი ზედიზედ მარჯვნივ. ერთი მარცხნივ, ერთი მარჯვნივ, ორი ზედიზედ მარცხნივ. 1, 2, 3, 4. 1, 2, 3, 4. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8.